მოგესალმებით, ეს გახლავთ კიდევ ერთი ვიდეოების სერიიდან, სადაც განვიხილავთ სხვადასხვა პრაქტიკულ ამოცანებს. ამ შემთხვევაში გვაქვს ესეთი ამოცანა, ანუ უნდა შევავსოთ ცხრილი მონაცემებით, რომელიც მოცემულია Excel-ის სხვა გვერდზე, ოდნავ სხვა ფორმით. ამ ფორმას ცოტა მოგვიანებით კიდევ ერთხელ დავუბრუნდები, უბრალოდ ყურადღება მიაქციეთ, რომ მარცხენა მხარეს მოცემული მაქვს ქვეყნები, ხოლო ზედა მხარეს, ცხრილის ზედა მხარეს მოცემული მაქვს თვე და წელი. და ჩვენი ამოცანაა, რომ გადავიტანოთ აი ეს მონაცემები ჩვენთვის სასურველი ფორმით ცხრილში. პირველი რაც უნდა გამოვიყენოთ, ეს გახლავთ offset ფუნქცია. Offset ფუნქციის საშუალებით, თუ კი ჩვენ დავდგებით ამ შემთხვევაში data გვერდზე გადავალთ და A3 უჯრაში, აი ამ A3 უჯრას ჩავკეტავ, დავაფიქსირებ, რომ აი ამან არის მოძრაობს და შემდეგ ავირჩევ 1, ანუ 1-ით ქვემოთ და მძიმე კიდევ 1. ეს გულისხმობს, რომ მე წამოვიღებ აი ამ ცხრილიდან B4 უჯრას, ანუ სადაც დავდექი A3 უჯრაში, იქიდან 1-ით ქვემოთ და 1-ით გვერდზე. 58 და 60. შეგვიძლია შევამოწმოთ, რომ ნამდვილად ასეა 58 და 6. ახლა ჩვენი ამოცანაა, რომ ჩავანაცვლოთ ერთიანი და ერთიანი, რასაც ვაკეთებთ match ფუნქციების დახმარებით. პირველი match-ის დაწერა საკმაოდ მარტივი და სწორხაზოვანი ამოცანაა. გავხსენი ფრჩხილი და დავხურე ფრჩხილი იმისთვის, რომ არ ამერიოს და მუშაობ match ფუნქციის შიგნით, სადაც პირველი რასაც მეკითხებ არის lookup value, ანუ რას ვეძებ, ამ შემთხვევაში ვეძებ ქვეყნის დასახელებას და ეს უნდა ჩაიკეტოს A სვეტში, ანუ A სვეტიდან არ უნდა იმოძრაოს და შესაბამისად დოლარის ნიშანი მოგწევს A-ს გვერდით. მეორე რასაც მეკითხებ არის lookup array, ანუ ეს გახლავთ უკვე ქვეყნების ჩამონათვალი data გვერდიდან, რომელიც ასევე უნდა ჩავკეტო და ბოლოში ნულიანი გამოხატავს, რომ ზუსტად ვეძებ. და enter. შევამოწმოთ, რომ სწორად მუშაობს, ჩამოვავრცელებ ქვემოთ, საბერძნეთის შემთხვევაში ეს არის 79 და 50. ნამდვილად საბერძნეთის შემთხვევაში არის 79 და 50. თუმცა შემდეგი match-ი რომ დავწერო, რომელიც უკვე ეძებს არა მარტო ქვეყანას, ანუ შემდეგი match-ი ეძებს წელს და თვეს. წელი და თვე ამ შემთხვევაში არის პირველ და მეორე სტრიქონზე განაწილებული. მე შემოგთავაზებთ ახლა ჩემეულ გადაწყვეტას. თუ კი თქვენ ფიქრობთ, რომ უკეთესი გზა იპოვეთ, გთხოვთ მიუთითოთ ეს კომენტარებში, დარწმუნებული ვარ, რომ სხვებისთვისაც საინტერესო იქნება, როგორ გადაწყვეტას იპოვეთ. პირველი, რასაც მე გავაკეთებ არის, data გვერდზე შევქმნი ახალ სტრიქონს, რომელიც იქნება აი ამ ორი სტრიქონის გაერთიანება. ანუ გაერთიანებისთვის შემიძლია გამოვიყენო უბრალოდ გაერთიანების ნიშანი ან ნებისმიერი ფუნქცია, მაგალითად concatenate ასევე იმუშავებს, ანუ ეს და ეს. უბრალოდ გავაერთიანე, შევქმენი ახალი ცვლადი, რომელიც იქნება მაისი 20-20, ანუ თვე და წელი. ეს ყველა ჩანაწერი ამ შემთხვევაში იქნება უნიკალური, ანუ აპრილი 20-20, თებერვალი 20-17, ეს ჩანაწერები ყველა გამოხატავს ერთ უნიკალურ მნიშვნელობას. ეს მნიშვნელობა მე ხა უნდა ვიპოვო ასევე აი ამ მხარეს და მოდი match ფუნქციას ახლა გამოვიყენებ ამ შემთხვევაში და აქ უკვე მექნება match-ი, გავხსენი და დავხურებ ფრჩხილი ისევ, რას ვეძებ. lookup value-ისთვის გამოვიყენებ Concat ფუნქციას, იმიტომ რომ დაზღვეული ვიყო, ზუსტად შევხედავ ამ შემთხვევაში რას და რას გავაერთიანებ. ესე იგი, გავაერთიანებ როგორც წინა შემთხვევაში გავაკეთე, იანვარი, თვე, მძიმე და წელი. ანუ ამ ჩანაწერში რამ არ მინდა იმოძრაოს. თვის შემთხვევაში მინდა ეს ყველაფერი იყოს დაფიქსირებული პირველ სტრიქონში, ხოლო წლის შემთხვევაში ეს ყველაფერი მინდა იყოს დაფიქსირებული B სვეტში. ანუ პირველი სტრიქონი B სვეტი დავაფიქსირე და ვაგრძელებ match-ის წერას.
მეორე არის lookup array, ანუ სად ვეძებ, სადაც ვეძებ, ეს array უკვე გამზადებული მაქვს. ეს გახლავთ data გვერდზე ჩვენს მიერ შექმნილი სტრიქონი და ვეძებ ზუსტად. თუ კი ყველაფერი რიგზია, ეს მონაცემი ახლა დააბრუნებს რუსეთის ფედერაციის 2020 წლის იანვრის მონაცემს. გადავამოწმოთ იანვარი 2020 რუსეთის ფედერაცია 74 და 2. რადგან ჩაკეტვები ამ შემთხვევაში ყველგან გავაკეთეთ და არსად არ დაგვიწყებია, წესით ეს შეგვიძლია გადავავრცელოთ 2020 წლის შემთხვევაში მაისამდე მაქვს მონაცემები, ამიტომ უპრიანია აი ამ ფორმულას კიდევ დავამატოთ if na. ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც offsets ან lookups წერთ, კარგია if na-ს თუ დავამატებთ და ნულიანს დავაბრუნებინებ, როდესაც არ იქნება მონაცემი თვისთვის ან იმ პერიოდისთვის, ხოლო სადაც მაქვს მონაცემები, შემიძლია ჩამოვავრცელო და ყველა ამ მონაცემს წამოიღებს. მოდი ერთ-ერთი თვე შევამოწმოთ, ჯამურად 2020 წლის მაისში გვაქვს 344 და 80. აქაც შემიძლია შევამოწმო 344 და 80. ესე იგი ჩვენი ფორმულა ამ შემთხვევაში სუსტად მუშაობს. კიდევ ერთხელ გამოვიყენე offset-ი, რომელშიც პირველი მატჩი იყო სწორხაზოვნად გასაგები, რასაც აკეთებ და მეორე მატჩში დამჭირდა concatenate ფუნქციით, ანუ ორი ჩანაწერის გაერთიანების გამოყენება და მეორე მხრივ დამჭირდა data გვერდზე ახალი სტრიქონის შექმნა, რომელიც ასევე აერთიანებს ორ ჩანაწერს. ერთადერთი კითხვა, რაც ახლა თავში მებადება, არის აი ამ concatenate-ის გამოყენების ნაცვლად უბრალოდ რომ დამეწერა აი ეს ჩანაწერი და ეს ჩანაწერი თუ იმუშავებდა. კი, ჩვეულებრივად მუშაობს. ანუ concatenate-ის გამოყენების გარეშეც შეგვეძლო გავსულიყავით ფონს match ფუნქციაში უბრალოდ აი ამა ეს d1 ჩანაწერი, თვის ჩანაწერი და b3, ანუ წლის ჩანაწერი, ესეც იგივე შედეგს მოგცემდა. თუ კი თქვენთვის ეს ფორმულა უფრო სუფთად გამოიყურება, ვიდრე concatenate-ით შეგიძლიათ ეს ვერსიაც გამოიყენოთ. მოკლედ დღეისათვის ეს იყო, იმედია საინტერესო მაგალითი გამოვიდა, მომავალ შეხვედრამდე.